თუ ჩემი ტვინი სვავს კითხვას და პასუხი მოაქვს ჩემსავე ტვინს, მაშინ მე ვარ უსინდისო. მაგარი. მაგრამ თუ მე ვსვავ კითხვას და ჩემი ტვინი დადუმდება და იკადრებს, რომ გაჩუმდეს და სხეულს მოусმინოს და გრძნობას მოусმინოს ის მართლა რასაც გრძნობს, მაშინ შედგება აზროვნების აქტი. თვითონ აზროვნება ქართულადაც ლამაზი სიტყვაა, იმიტომ რომ აზრის ვნებაა, მიხვდი, ანუ ქორწილი არის ფიქრსა და გრძნობას შორის. და თუ მე ვიცი, რასაც ვგრძნობ და ვგრძნობ რაც ვიცი, ანუ ისე კი არა რომ ვიცი რომ სიყვარული აპათია კი არა, კაცო, ზუსტად ვიცი ეს რა არის. შენ რაღაც მომენტში ალბათ ვიტყვი რომ არანაირი პოეტის ლექსი აღარ მაინტერესებს სიყვარულზე. მე გეტყვი ახლა უკეთესად, რატომ? იმიტომ რომ მე პირველ პირში მაქვს წვდომა ამასთან და მე ვიღაცისგან არ ვგებულობ რა არის სიყვარული. მე თავად შემიძლია ეს გავ. სხვა ჩემთვისაც მნიშვნელოვანი მომენტი იყო, რომ გულწრფელად ჩემ თავთან რო ვთქვი, რომ რა აჯანდება ეს სიყვარული, ვთქვი, რომ აზი არა ვარ.